გერმანიის თავდაცვის მინისტრმა ბორის პისტორიუსმა თავის ბრიტანელ კოლეგას ჯონ ჰილის ბერლინში უმასპინძლა. მინისტრებმა ხელი მოაწერეს ერთობლივ დეკლარაციას, რომელიც მხარეებს შორის მჭიდრო თანამშრომლობის, თავდაცვის ინდუსტრიის, ევროპული უსაფრთხოების გაძლიერებასა და რუსეთის ომში უკრაინის მხარდაჭერას ითვალისწინებს. ჩვენ უფრო მჭიდრო თანამშრომლობა გვჭირდება. ამისთვის ჩვენი ურთიერთობა ახალ ეტაპზე უნდა გადავიდეს. სწორედ ამ მიზნით მოვაწერეთ ხელი ერთობლივ დეკლარაციას. პირველ რიგში გსურს გავაძლიეროთ ჩვენი თავდაცვის ინდუსტრია. მეორე მხრივ უფრო მჭიდროდ უნდა ვითანამშრომლოთ იარაღისა და საბრძოლო მასალის განვითარებაზე, წარმოებასა და შესყიდვებზე. დიდი ბრიტანეთის თავდაცვის მინისტრის განცხადებით, ბრიტანეთის ახალი მთავრობის მიზანი ევროპასთან ურთიერთობების აღდგენაა. ახალ პრემიერ-მინისტრ კერ სტარმერ სახელმთავრობასთან ერთად გადაწყვეტილი აქვს ევროპასთან ურთიერთობების აღდგენა არამხოლოდ ფურცლებზე ხელმოწერით, არამედ იმ გეგმის შემუშავებით, თუ როგორ უნდა ვიმოქმედოთ ერთად და ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ბრიტანეთი დემოკრატიის ყველაზე საიმედო მოკავშირე გახდეს. ბრიტანეთის თავდაცვის მინისტრი ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ოფიციალურ ვიზიტებს აგრძელებს.